საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალო ტარო რაიდერი, ჩვენი კლასიკური ტარო, ასეთ თემაზე. თქვენი ფიქრები და გრძნობები. რა იქნება შემდეგ? ურთიერთობის პერსპექტივა. ვიდეო აქტუალურია, როგორც ეხლა, ასევე ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რომელიმე ინფორმაცია, რა ინფორმაციაც წამოვა ტაროდან, რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და გამოიყენოთ ის ინფორმაცია სათქვენნოდ. ესე იგი, ტარო შეიძლება ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ფიქრებს და გრძნობებს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ფიქრებს, თქვენს გრძნობებს. ეხლა, ამჯერად. თქვენი ფიქრები და თქვენი გრძნობები. ნახოთ აბა, როგორ ხედავს. ამჯერად. ტარო ხედავს ასეთნაირად თქვენს გრძნობებს, თქვენ ხართ შეყარებული, ჩემო კარგო. როიტყვენ აი ყურებამდე შეყარებული. თან იცით რა არის, თან დამორჩილებული ყავთ ეს პიროვნება. თქვენს მორჩილებაში ის ასე ადვილად ვერ წავა თქვენგან. ეხლა ამჯერად ცოტა ხანს დაშორებულები ხართ. რაც ჩანს აი ამ არკანიდან, კონფლიქტური არკანია, კონფლიქტური. ეს ბევრს არაფერს ანიშნავს, ვინაიდან ეს ისეთი კონფლიქტია, რომელზედაც შეიძლება არც გავამახვილოთ ყურადღება. ეს არ არის ისეთი კონფლიქტი, რომ გამოიწვიოს ურთიერთობის რღვევა. ხომ გესმით? და თუნდაც ეს არიყოს, აი ეს არკანი მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ეს პიროვნება თქვენგან ასე ადვილად არ წავა. თქვენ დამორჩილებული ყავთ ეს პიროვნება. რაც არ უნდა გაჯიუტდეს, რაც არ უნდა ეცადოს, რომ არ მიიღოს თქვენი გრძნობები და თქვენი სიყვარული, ის მაინც დაგიბრუნდებათ თქვენ. მაგრამ ნახეთ რა ხდება ეხლა. არის რაღაცა დისტანცია თქვენ შორის. არის სხვა ვარიანტი მის ცხოვრებაში, სხვა ქალი, შეიძლება იმ ქალზე იფიქროს, მოდით ნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ სხვაზე იფიქროს, აბა ნახოთ. არა, არა. არა, სხვაზე ფიქრი არ ჩანს, ჩემო კარგო. სისულელეა სხვა ამაზე ლაპარაკიც კი. ესე იგი, სხვა გამოვრიცხეთ, რამდენადაც ეხლა ამ ეტაპზე. მხოლოდ თქვენზე ფიქრებით შეპყრობილი. თქვენზე ფიქრებით. თქვენზე ფიქრობს. ისეთ რამე კვერს, თქვენც გაქვთ შანსი, რომ სხვაზე იფიქროთ და მასაც აქვს პერსპექტივა, რომ სხვაზე იფიქროს. და აი ერთმანეთზე თითქოს რაღაც მიჯაჭვულობა გაკავშირებთ. არ ვიცი ეს კარმული ურთიერთობა, მოდით აბა შევეკითხოთ. რამდენად არის ეს კარმული ურთიერთობა? აბა ნახოთ. ნახოთ აბა შევეკითხოთ ტაროს. რამდენად არის ეს ურთიერთობა კარმული? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის საინტერესო რაღაცა ინფორმაცია ამოვიდეს ტაროდან და გამოგადგეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს რომელიღაცა ინფორმაცია. და თქვენთვის სასარგებლო ინფორმაციით რო იქნებით გაფრთხილებული, ეს უკვე ნიშნავს შეიარაღებული ხართ, ხო ესეა? ხო, აბა რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა კარმული? კი, ჩემო კარგო, არის კარმული თქვენი ურთიერთობა. თქვენ საკმაოდ ტკენთ ერთმანეთს გულს. აი ამ ურთიერთობის მანძილზე ძალიან დიდმა სიყვარულმა იცის გულის ტკენა, ჩემო კარგებო. მოდით ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა შევეკითხოთ ტაროს მისი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა ამჯერად მისი ჩაფიქრებული ის ამ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. გინდათ გაჩვენოთ? აი ნახეთ.
ვისაც გინდა დაჩვენეთ, ხალხო, ვისაც გინდა დაჩვენეთ, ეს კაცი არის თქვენი შეპყრობილი, თქვენზე ფიქრები. Თქვენზე ფიქრები მხოლოდ, მხოლოდ თქვენ, მხოლოდ თქვენ, თქვენზე ფიქრებით არის მთვრალი ეს ადამიანი და მოიაზრება სხვათაშორის თქვენი დაოჯახებაც კი. მოდით აბავ ნახოთ, რამე ხომ არ შეუშლის ხელს, რამდენად არის პერსპექტივაში, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაოჯახებას. აბა მოდით ნახოთ. მაგრამ სანამ ამ შეკითხვას დავსვავდი, მოდით მე ასეთი შეკითხვა მაქვს. რა უშლის ხელს თქვენს მშვიდობიანად ერთად ყოფნას? აი რა უშლის ხელს თქვენს ერთად მშვიდობიანად ყოფნას? აბა ნახოთ, რატომ არის ესეთი კამათი, იცით როგორი ურთიერთობა, თან გიყვართ, თან ერთმანეთს კორტნით, ასე ვთქვათ. Модит აბა ნახოთ, რა გიშლით ხელს თქვენ. იცით რა არის, როგორ ინფორმაცია მოვიდა, თქვენ გაგეპარათ აი ის დრო, საათი და ის პერიოდი, როცა უნდა გეფიქრათ ოჯახის შექმნაზე. გესმით? ეს გაგეპარათ ეს დრო და ეხლა უკვე აღარ იცით, თან გენანებად ერთმანეთი რომ დაშორდეთ, თან ერთად ყოფნაც უკვე რაღაცნაირად, აი ასე როიტყვე, შვილებიც არ ყავთ, შვილსაც რომ არაჩენთ, აი რაღაც უაზრო გახდა თქვენი ურთიერთობა. ხომ გესმით? იმიტომ რომ არაფერი არ ვარგა გადაჭარბებული, გესმით? აი ძალიან ადროში გაწელილი ეს თქვენი ურთიერთობა. თქვენ უკვე, თქვენ დიდი ხნის წინ უნდა ყოფილიყავით ერთად. დიდი ხნის წინ უნდა შეგექმნათ ერთად ოჯახი. ხომ გესმით? მაგრამ სულ ყოველთვის რაღაცა მიზეზები ჩნდებოდა. ამასთან ერთად მინდა ვთქვა ესეც. სულ რაღაცა მიზეზი ჩნდებოდა, რომ აი ამ ძირითად როიტყვენ მიზანს, რაც ქვია ოჯახის შექმნას, აი გაშორებდათ ხოლმე აი ამ მიზნისაგან. აი ეს მიზეზები. სულ რაღაცა გზების ძიებაში იყო ხანის ხან თქვენ, სულ რაღაცა მიზეზი ჩანდა, სულ რაღაც გიშლიდათ ხელს. აბა ნახოთ, ეხლა ამ ეტაპზე რა პერიოდს გადის თქვენი ურთიერთობა? აბა შევეკითხოთ ტაროს, რა პერიოდს გადის თქვენი ურთიერთობა? ნახოთ აბა, რა პერიოდს გადის თქვენი ურთიერთობა? აი ხო გეუბნებით, თქვენ თვითონ ძაბავთ ისევ ამ სიტუაციას. სხვა არავინ, ხომ გესმით? არც მესამე პირი არ ჩანს, არც საყვარელი არ ჩანს. აი არავინ არ ჩანს, მხოლოდ აი თქვენში არის რაღაცა, აი თქვენში დრიალებს, თქვენს ურთიერთობაში დრიალებს ეს პრობლემა. არ იცით როგორ მოიქცეთ არც თქვენ, არც იმან არ იცის როგორ მოიქცეს. მაგრამ ერთმანეთის გარეშეც ცუდად გრძნობთ თავს. გამოსავალი, როგორ ხედავს ტარო ამ გამოსავალს? ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო გამოსავალს. როგორ შეიძლება აი ამ ადამიანებმა დააღწიონ თავი აი ამ მოჯადოვებულ წრეს, რომ ბოლოს და ბოლოს შექმნან ოჯახი? არც ერთს არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის და არც მეორეს. ნუ კარგით რა. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტაროს კარტი აი იმ მიზეს, რაც დაგეხმარებათ თქვენ ოჯახის შექმნაში. იმ როგორ ხედავს ტარო დახმარებას თქვენს დაოჯახებაში. ეს დაოჯახებაში ამ კაცმა უარი უნდა თქვას საყვარლის სტატუსზე, მაპატიეთ, მაგრამ უნდა გამოვიდეს ამ საყვარლობის სტატუსიდან და უნდა დაკანონდეს ეს თქვენი ურთიერთობა, თუ უნდა რომ შეინარჩუნოს ეს ურთიერთობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ორივე კარგავთ საუკეთესო დროს
და ორივე კარგავთ, რიტყვან აი შეიძლება ითქვას ორივეს გექნებათ უკეთესი შანსები, მე მგონი. თქვენ რომ ერთად არ იყოთ, ხო? თქვენს მამაკაცსაც და ქალსაც გექნებოდათ უკეთესი შანსი პირად ცხოვრებაში. უკეთესი მეგობრის მონახვის შანსი, გესმით? მაგრამ ვინაიდან თქვენ ასე ხართ შეჩეული ერთმანეთთან, შეჩეული, ნუ თქვენ კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ უკეთესი ვარიანტიც ჩანს, უკეთესი ვარიანტი. თქვენ ცალკე და თქვენს პარტნიორს ცალკე აქვს უკეთესი ვარიანტები ცხოვრებაში, გექნებათ ყოველ შემთხვევაში, თქვენ რომ დაშორდეთ ერთმანეთს. მაგრამ მოდით აბა ვნახოთ, რამდენად ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაშორებას. თუ უკეთესად, უფრო პოზიტიურად დავსვათ, მოდით შეკითხვა. რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების? მოდით ასე პირდაპირ შემიკითხოთ. რამდენად არის თქვენი დაოჯახების პერსპექტივა? აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენი დაოჯახების პერსპექტივა? აბა ვნახოთ. ხო, აი რასაც წეღან ვამბობდი, გადაჭარბებულად არაფერი არ შეიძლება მეთქი და არ ვარ გადაჭარბებული. დროში გაწელვა, დროცა დაოჯახებას საუბარი, ხო? რა თუნდაც ამდენი ფიქრი, რა თუნდაც, არ ვიცი პირდაპირ ამ ახალგაზრდებს, მოკლედ ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს, რასაც ქვია დაოჯახება. აბა მოდით ვნახოთ, მოდით ვნახოთ ქალბატონისთვის, ჯერ ქალბატონისთვის ვნახავ გავშლი, რამდენად აქვს პერსპექტივა მას უკეთესი ვარიანტი, როგორ ხედავს ტარო ამ ქალბატონის პირად ცხოვრებაში სხვა მამაკაცს. მოდით აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ქალბატონის ცხოვრებაში, ქალბატონის პირად ცხოვრებაში სხვა მამაკაცს და როგორი იქნება ეს პიროვნება ამ ქალისთვის, ქალბატონისთვის. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტაროს კარტი ეს სხვა მამაკაცს. სხვა მამაკაცი ჩანს, შემოკარგო, აი ჩანს, მაგრამ ამის პარალელურად ჩანს ის თქვენი ძველიც, რომელსაც სავარაუდოდ დაშორდებით. ეხლა ეს ძველი თქვენი საყვარელი, ასე ვთქვათ, ძალიან ისე უხეშად დარდობს თქვენთან განშორებას, მაგრამ მას არაფერი აღარ გამოსდის თქვენთან, ვინაიდან ცხოვრებაში შემოდის ახალი პიროვნება, უფრო დარწმუნებული თავის გრძნობებში, ვიდრე ეს წინა. აბა ვნახოთ ეხლა, ვნახოთ ეხლა მამაკაცის ცხოვრებაში, მამაკაცის პირად ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა, რომ გამოჩნდეს სხვა ქალი. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა მამაკაცის ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა, რომ გამოჩნდეს სხვა ქალბატონი. მამაკაცის ცხოვრებაშიც ჩანს გამოჩნდება სხვა ქალბატონი, მაგრამ იცით, თვითონ ეს მამაკაცი არის რაღაცა პრობლემური ხასიათებში, უჭირს ამ ქალბატონთან შეგუება. გესმით, უჭირს. ეს მამაკაცი თქვენთან ძალიან კარგად იყო, მინდა გითხრათ, შეჩეულიც იყო თქვენთან და რაღაც აი ამ ახალ ქალბატონს ვერ ღებულობს, თუმცა კარგი ქალბატონი ჩანს. ხომ გესმით? ხო, კიდევ რა შეიძლება ეხლა აქ რა შეკითხვა შეიძლება დავსვა? ფიქრები და გრძნობები. თქვენ მოდით აბა, თქვენი სულიერი მდგომარეობა რას განიცდით თქვენ? აბა ვნახოთ, იქნებ ტარო დაგეხმაროთ რამენაირად ამ სიტუაციაში, მშვიდობიანად, კარგად ლაითად რომ გამოხვიდეთ. თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები, იმიტომ რომ
მე ვიცი რომ შეყვარებული ადამიანი ყოველთვის განიცდის განცდებშია ყოველთვის ძალიან ძიმე განცდებში. აბა ნახოთ თქვენი ფიქრები. ხო, აი თქვენი ფიქრები შემოკარგო, აი ეს თქვენ გამოჩნდით. ეს ძალიან ძალიან დამოკიდებული ხართ თქვენ ამ გრძნობაზე, დემონურად შეიძლება შეპყრობილი ხართ ამ გრძნობით, ამ მამაკაცის მიმართ და მამაკაცი რომელსაც ნაბიჯის გადადგმა არ უნდა ამ ურთიერთობის და კანონებისთვის, ურთიერთობის უფრო სრულფასოვანი რომ გახადოს ეს ურთიერთობა, ხომ გესმით? უფრო რომ თუნდაც დაქორწინება, კარგით, ამაზე მეტი რა უნდა იყოს? არ უნდა. არ უნდა და არა. Ну, არ უნდა და გაუშვით თავის გზაზე. კიდევ გეუბნებით, თქვენ გაქვთ შანსი, როგორც თქვენ, ასევე მასაც. გაქვთ შანსი, რომ უკეთესი ვარიანტი მონახოთ თქვენს პირა ცხოვრებაში, უკეთესი მეგობარი, უკეთესმით, თუნდაც საყვარელი. უკეთესი ვარიანტი. თქვენთან გამოჩნდა ქალბატონის მხარეს გამოჩნდა ძალიან ისეთი პიროვნება, რომელსაც აქვს ძლიერი გრძნობა, რომელსაც ექნება ძლიერი გრძნობა თქვენს მიმართ და უფრო მეტად პატივის მცემელი თქვენი. ის დააფასებს თქვენთან ურთიერთობას, ხომ გესმით? და ეს პიროვნება კი არაფასებდა. თუმცა როცა დაკარგავთ, აი მერე მიხვდება თქვენს ფასს, ხომ გესმით? მერე მიხვდება, მაგრამ მერე უკვე გვიანი იქნება. აი ასე რომ შემოკარგო, არაფერზე არ ინერვიულოთ. ცხოვრება გრძელდება. ვისაც არ უნდა ჩვენთან გავუშვათ, ვისაც უნდა შემოვუშვათ. ეს ერთობია. არავის არ უნდა გავეკიდოთ. არ უნდა წავიდეს. გავაგრძელოთ გზა. ცხოვრება ისედაც ხარ მოკლეა და უნდა ვიფიქროთ ჩვენი ცხოვრების, ჩვენი თავის გაბედნიერებაზე, რომ უფრო კარგად, უფრო ბედნიერად გავატაროთ ჩვენი ცხოვრება. და სწორად, სწორად. და ეს ბედნიერება ისე არ უნდა გავიგოთ ჩვენ, რომ არასწორი ნაბიჯებით მივიღოთ ჩვენ ეს ბედნიერება. არა, პატიოსნად და სწორი ნაბიჯებით. ხომ გესმით? სწორი ნაბიჯებით მიღწეული ბედნიერება უფრო ნაღდია და უფრო ტკბილი. გისურვებთ, რომ აი ასეთი სწორი ნაბიჯებით გეცხოვროთ, ჩემო კარგებო. აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და გავშალეთ ასე თემაზე ფიქრები და გრძნობები თქვენი. რა იქნება შემდეგ? გაიშალა ტაროს კარტი, კლასიკური ტარო რაიდერი. ვფიქრობ, რომ მოგეწონათ. ერთ ვარიანტად გავშალეთ და ეს ვიდეო აქტუალურია როგორც ეხლა მნახველთათვის, ისე იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. მინდა გისურვოთ ბედნიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. 599 577 343. ვიმეორებ ნომერს 599 577 343. აქვე მინდა შეგახსენოთ კი არა და გითხრათ, რომ ესე იგი შემოდიან თხოვნით ჩემთან, რომ დავუბრუნო მათ ქმარი, დავუბრუნო მათ საყვარელი. არა ჩემო კარგებო, ასეთ საქმეში მე მონაწილეობას არ მივიღებ. ყველამ თვითონ დაიბრუნოს ქმარიც და საყვარელიც. მე მხოლოდ ინფორმაციას მოგაწვდით. მე მხოლოდ ინფორმაციას მოგაწვდით, რომ იყვნენ რომ იყოთ შეიარაღებული, გაფრთხილებული, თორმე ასეთ საქმეებში არ ვერევი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული. ორმხრივი სიყვარული, რომ თქვენ არ დაგჭირდეთ ტაროს დახმარება. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.